როგორი იყო ძველად ქართული ხალხური დღესასწაული? სამეფო კარის ახალი წელი აღწერილი, საოცრად სადა, საოცრად მიმართული ლოცვისაკენ, დალოცვისაკენ ერთმანეთის. ანუ მეფე და დედოფალი შესაბამისი საღვთო-ხუცესი, ფარიშთო-ხუცესი საკვლელს მიუტანენ, მიულოცავენ ახალ წელს. შემდგომ ესენი გამობრძანდებიან დარბაზში, სადაც შეკრებილი არის მთელი ვაზირთა ჯგუფი, დარბაზობა არის, დიდი კარის დარბაზობა და აი ამის შემდეგ, მილოცვის შემდეგ ყველანი ერთად მიემართებიან წირვისკენ. იქიდან დაბრუნებულები უსხდებიან სუფრას და ეს სუფრაც არის საკმაოდ დროში შემჭიდროებული. აქ არის საინტერესო, რომ სწორედ ამ დღეს ლოცავდნენ მონადირეებს. ძღვენს უძღვნიდნენ მეფეც და დედოფალიც და ვაზირებიც და მერე მონადირეებს უშვებდნენ ისევ თავთავიას სამყოფელში, საქართველოს სხვადასხვა მხარეებში, სადაც ისინი მსახურობდნენ. მონადირეობა იმ დროს იყო სამოხელეო ინსტიტუტის ნაწილი. და ეს დღესასწაული შემოიფარგლებოდა მხოლოდ აი მილოცვით, დალოცვით და მცირედი ტრაპეზით. ანუ ეს იყო კლასიკური მაგალითი იმისა, თუ როგორი იყო ძველად ქართული ხალხური დღესასწაული.